მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ ხვალინდელი დღის პროგნოზი. ხვალ არის ოთხშაბათი დღე. კვირის მესამე დღე. ნახოთ აბა, რას გთავაზობთ? ორაკული ხვალ. რა ჩანაფიქრები გაქვთ? როგორ განხორციელდება ეს ჩანაფიქრები? თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით, თქვენს კარიერასთან დაკავშირებით. თანხის ამოღებასთან დაკავშირებით, თანხის დაბრუნებასთან დაკავშირებით, თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, რა პასუხები აქვს ამასთან დაკავშირებით ყველაფერზე, ხვალინდელ სიტუაციებზე. ორაკულს თქვენთვის რა პროგნოზი აქვს, რაც არ იცით თქვენ და იცის ტარო. აბა ვნახოთ, რა არის ის, რაც თქვენ უნდა იცოდეთ და არ იცით. აბა ვნახოთ. ხვალინდელი დღე, თქვენი პირადი ურთიერთობები, შეხვედრები, დიალოგი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, როგორ განხორციელდება, როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს თქვენს პირად ურთიერთობებს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ხვალინდელი დღის პროგნოზი, ოთხშაბათი დღისთვის ტაროს გაშლა და რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინება, თუ როგორ მოიქცეთ ხვალ, რისთვის იყოთ შემზადებული და როგორ წარიმართება ესა თუ ის მოვლენა, ესა თუ ის სიტუაცია. ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით და ვინც აირჩევს კონკრეტულად აი ამ ვიდეოს, მისთვის არის ეს ვიდეო. ვერ გეტყვით, რომ ყველაზე რეზონირდება, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის. თქვენ იცით უკვე, რომ ჩემი არხი 4000 ადამიანმა გამოიწერა და წარმოიდგინეთ, ეხლა 4000 ადამიანზე ეს ხო დაუჯერებელია და რომ გითხრათ, რომ ეს რეზონირდება 4000 ადამიანზე, ეს თქვენ არც უნდა დაიჭიროთ, იმიტომ რომ ეს იქნება არარეალური, ხო? უფრო ზუსტი პასუხის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, როცა უშუალოდ თქვენ დასვათ ტაროსთან შეკითხვებს. ამაზე კიდევ მოგვიანებით გეტყვით ვიდეოს ბოლოს. ხო, ესე იგი, იშლება ორაკული ლენორმანი და სულ რამდენიმე წუთში გეცოდინებათ ხვალინდელი დღის პროგნოზი, როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა, თქვენი დიალოგი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. როგორ განვითარდება ურთიერთობა, ეს დასასრული იქნება თუ გაგრძელება? აბა ვნახოთ, თუ დასაწყისი. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული ხვალინდელ თქვენს პირად ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ. ხვალ რაღაც გაირკვევა თქვენს ურთიერთობაში. ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, რომ ქონდეთ ურთიერთობა ამ პიროვნებასთან. მაგრამ არის რაღაც წყალქვეშა დინებები, რომელიც ხელს უშლის ამ ურთიერთობის პერსპექტივას, ურთიერთობის განვითარების პერსპექტივას. ხელი შემშლელი ადამიანები არიან, რომლებიც შორიდან იყურებიან და უყურებენ თქვენს ურთიერთობას და შეიძლება ითქვას თვალიც გაქვთ აღებული ამ ადამიანებისგან. მოგახსენებათ, რომ უარყოფით ნეგატიურ ენერგიებს დამანგრევლად მოქმედებენ რაღაც სიტუაციებზე. აი მაგალითად, როგორიცაა შური შეიძლება გავუტოლოთ ჯადოს, რაღაც ისეთი ის აქვს ნეგატიური ენერგია დაყვება ზოგადად შურს, შურიან ადამიანს. თქვენი ურთიერთობა აქ ჩანს, რომ ადამიანები გათვალული ხართ
გათვალულია თქვენი ურთიერთობა, ყველაფერი კარგად იყო, ყველაფერი კარგად, მაგრამ ეხლა რაღაც ამ ბოლო დროს აღარ არის ისე, როგორც ადრე იყავით. ზურგშექცევით დგახართ თქვენ და ის პიროვნება. თქვენი დიდი სურვილია, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა. დიდი სურვილია. ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები, ნახოთ თქვენს მიმართ ამ ეტაპზე. ნახოთ ამ პიროვნების გრძნობები ამ ეტაპზე. შეგახსენებ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯაროდ ტაროს გაშლა, ერთი დღის, ხვალინდელი დღის. მაგრამ როგორც ხედავ, ეს ინფორმაცია პირად საკითხებთან დაკავშირებით ცდება მარტო ერთ დღეს. ცდება. ეს არ არის მარტო ერთი დღის, როგორც ხედავ. აბა ვნახოთ განვითარება როგორი იქნება. ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ. ეს პიროვნება რაღაც დისტანციურად დგას ამ ბოლო დროს თქვენგან. სანახევროდ ზურგიც კი აქვს შემოქცეული თქვენკენ. მაგრამ რა ხდება, იცით? აი, აქეთ საიტი ყურება, აქეთ რა არის მისთვის? რა არის აქეთ მისთვის? ამ ეტაპზე, აი, კიდევ გეუბნებით, რაღაც არის გასარკვევი თქვენს ურთიერთობაში. არ არის, იცით, ძალიან ცუდი კარტი. თითქოს დასასრულიც არ ჩანს ამ ურთიერთობის. ერთი წამით კიდევ ნახოთ. აი, თქვენ თუ მოარიდებთ თქვენს ურთიერთობას, აი, ამ ჭორიკანა ადამიანებს, იცით, პერსპექტივა გექნებათ თქვენ ურთიერთობის გაგრძელების. ანუ რა ხდება, იცით? თითქოს რაღაცა ინფორმაცია ძალიან ცუდად იმოქმედა აი ამ პიროვნებაზე, თქვენს ჩაფიქრებულ მამაკაცზე, თქვენს პარტნიორზე. რაღაცა თითქოს მას არ სიამოვნებს, რომ აი ამ ურთიერთობაზე ლაპარაკობენ მისი ახლობლები, ხალხი. თითქოს ეს არ უნდოდა ამ ინფორმაციის გაჟონვა. არ უნდოდა. და აი ამის გამო დგას ცოტა რაღაცა დისტანციურად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ არ უნდიხართ ამ პიროვნებას. აი ამ ინფორმაციის გაჟონვამ ცოტა ხასიათი გაუფუჭა ამ პიროვნებას და ხალისი გაუფუჭა, რომ თქვენთან გააგრძელოს ისევ ურთიერთობა. ხო, ამ ამბის მე მგონი დარეგულირება შეიძლება ამისი, რომ თქვენი ურთიერთობა უფრო იყოს ზრუნვიდან, აი ესეთ მოფარებულში, ასე ვთქვათ, შურიანი ადამიანების და არა კეთილმოსურნე ადამიანებისგან მორიდებით. ხო, რაღაცა ძალიან ძალიან ინტიმურად უნდა, აი ძალიან, ჯერ ხო ისედაც ინტიმური სიტუაცია, ინტიმური ურთიერთობა უნდა იყოს დაფარული ორი ადამიანისაა, ხო? და მაგრამ ამ პიროვნებას განსაკუთრებულად უნდა, რომ ეს ურთიერთობა იყოს რაღაც ისე გასაიდუმლოებული. ხო, ეს რაც შეეხება ამ ურთიერთობას. მოდით ვნახოთ ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, საქმიანობა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. თქვენ როგორც ეტყობა, აქაც ამოვიდნენ აი ეს ადამიანები, ეს ხალხი. თქვენ თვალს იკრავთ, მე ასე ვატყობ. ზოგადად თქვენ რაღაცა თვალს იკრავთ, შურიანი ადამიანების თვალს. ალბათ გიყვართ აფიშირება, სავარაუდოდ აქედან ამის დასკვნა შემიძლია გამოვიდნენ. თქვენ გიყვართ თქვენი საქმიანობის, თქვენი ურთიერთობის აფიშირება. ბევრს ლაპარაკობთ თქვენს სამეგობროში, თქვენს ახლობლებში, თქვენზე, თქვენ საკუთარ საქმიანობაზე, თქვენს პირად საკითხებზე, თქვენს პირად ურთიერთობებზე.
აქვე მინდა რა, აი გაგაფრთხილოთ, რომ საერთოდ ადამიანმა თავის წარმატებაზე, თავის პარტნიორზე არ უნდა ელაპარაკოს ბევრი, თუ გინდათ, რომ გამოვიდეს ის საქმე. აი ეს დაიმახსოვრეთ. თუ გინდათ, რომ წარმატებული იყოთ მართლა, მოარიდეთ ეს თქვენი წარმატება, რამდენადაც თქვენ ყოველი წარმატება, ცხოვრებისული წარმატება, უნდა მიიღოთ როგორც ღვთის მადლი, სამყაროდან საჩუქარი, რომელიც ყველას არ ეძლევა. ამას უნდა გაფრთხილება. მასზე ლაპარაკი და გამრცობა კი არა ხალხში და ამაზე ჭორაობა. არ უნდა ილაპარაკოთ ხალხში თქვენს კარგ მდგომარეობაზე. ძალიან ბევრი მოშურნე ადამიანია. შეიძლება მათ თვითონაც არ იცოდნენ, რომ ეს შურიანები არიან. უბრალოდ რო ისმენენ რაღაც, აი მოძრაობს ეს ენერგეტიკული ვიბრაციები, თვითონ დევს იმ ადამიანებში აი ეს ბუნება, ეს ხასიათი. გისმენენ თითქოს, მოსწონ თითქოს გულში მატკივრები არიან თქვენი, მაგრამ ამ დროს მოდის მათგან რაღაცა ნეგატიური ენერგიები, რომელიც ყველაფერს აფუჭებს. ყველაფერს, და ეს გაითვალისწინეთ. თქვენს წარმატებაზე, თქვენს ბედნიერ ურთიერთობაზე პარტნიორთან ნურაფერს ნუ ლაპარაკობთ თქვენს მეგობრებში. დიახ, მეგობრებში. სწორედ აი ეს მეგობრები არიან, რომლებიც უნგრევენ ერთმანეთს ცხოვრებას. რომ გონიათ, რომ ძალიან ძალიან მეგობრები არიან. კიდევ გეუბნებით, ქვეცნობიერად. შეიძლება იმათ არც უნდოდეთ ეს, მაგრამ ქვეცნობიერად ხდება ეს ყველაფერი, ეს ჩური. ეს რაც შეეხება კარიერას, ბიზნესს და ფინანსებს. ეხლა ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა შევეხოთ, მოდით აბა. ხვალინდელი დღე, 4 შაბათი დღე. როგორ ხედავს ორაკული თქვენს ჯანმრთელობას? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას? იმ კურნალობას, რასაც გადიხართ ახლა, თუ თქვათ გჭირდებათ ასეთი რამე, რა შედეგს გამოიღებს ეს კურნალობა, ვნახოთ აბა. რა შედეგს გამოიღებს ეს კურნალობა? ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი ავადმყოფობა წარმატებულად რო იტყვენ, განიკურნება და თქვენ განთავისუფლდებით. თქვენი სული, თქვენი ემოციები განთავისუფლდება ამ ფიქრებისგან. აი ესე აქ ჩანს ინფორმაცია, როგორც ეტყობა ეს უკვე პასუხებია. აი კმაყოფილება, თქვენი კმაყოფილება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას, ეხლა დაგვრჩა სოციუმთან, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა, ხვალ. კონკრეტულად ხვალ 4 შაბათ დღეს როგორი იქნება თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან, საზოგადოებასთან და პირიქით ადამიანების ურთიერთობა თქვენს მიმართ? როგორი იქნება ურთიერთგაგება თქვენს შორის? როგორი იქნება ურთიერთგაგება თქვენს შორის? ხვალ 4 შაბათ დღეს. აბა ნახოთ. ხვალინდელი დღე, 4 შაბათი დღე. ადამიანებთან, საზოგადოებასთან ურთიერთგაგება. შვენიერი, გადასარევი, ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მეგობრული ურთიერთგაგება, მეგობრული ურთიერთგაგება. რაღაცას თქვენ ხართ ცოტა გაღიზიანებული. თქვენი მხრიდან უფრო მოდის რაღაც გაღიზიანება, მაგრამ თვითონ ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ ძალიან კარგი და ძალიან პოზიტიური იქნება ხვალ. და ეს თქვენი გაღიზიანება, ვნახოთ აბა თქვენი გაღიზიანების მიზეზი რა არის. შემთხვევით ხომ არ აისახება თქვენს ხასიათზე პირადი ცხოვრება, რომელშიც ცოტა ისეთი ის პროგნოზი ამოვიდა. ცუდი არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რაღაც მოშორნე ადამიანების ნეგატიური ენერგიებით ძიმე დარტყმა აქვს თქვენს ურთიერთობას და ამ პიროვნებას ეს არ მოსწონს. ნახოთ აბა თქვენი
ხვალინდელი განწყობა, აი ცოტა რაღაცა ცოტა ეს ნეგატიური განწყობა რითია გამოწვეული, აბა ვნახოთ. მაგრამ თვითონ ადამიანები სოციუმი, საზოგადოება თქვენს მიმართ კარგად იქნება ხვალ. იბატონო, ამოვიდა მამაკაცი. მამაკაცი ამოვიდა, რომელზედაც თქვენ გეფიქრებათ. გეფიქრებათ ამ მამაკაცთან, რომ არ მოხდეს გზების გაღრა თქვენი, რომ არ დაშორდეთ ერთმანეთს. იმიტომ რომ გენანებათ აი ეს ურთიერთობა, რომელიც მასთან გაკავშირებთ, ჩემო კარგო. და აქ ისევ ამოვიდნენ ის მოშურნე ადამიანები, რომლებიც ძალიან დაჟინებით ცდილობენ თქვენი ურთიერთობის დარღვევას. ეს გაითვალისწინეთ, ძალიან დაჟინებით, რომ მეტი რომ არ შეიძლება. შეიძლება ეს სოციუმშიც ჩანდეს, სოციალურ ქსელებში და თქვენ ამას გრძნობდეთ. ეს რაც შეეხება თქვენს, ესე იგი, სოციუმში ურთიერთგაგება საზოგადოებასთან. არა, ბოლოს შეკითხვა ასეთი იყო, რომ რა არის მიზეზი თქვენი აი ესეთი განწყობის ადამიანების მიმართ. იმიტომ რომ ადამიანები, საზოგადოება კარგად იქნება თქვენს მიმართ განწყობილი, მაგრამ თქვენ ცოტა ხასიათი გეკნებათ გაფუჭებული. და მე რომ დავსვი შეკითხვა, რა არის მეთქი მიზეზი ამ ხასიათის გაფუჭების, ამოვიდა პირადი ცხოვრების თემა, რომ თქვენ არ გინდათ ამ ურთიერთობის დარღვევა, რომ თქვენ გეფიქრებათ თქვენი დაშორება, შეიძლება მოსაუდნელი დაშორება, თქვენ გეფიქრებათ, თუმცა ჯერ არ ხართ დაშორებული. მაგრამ რაღაც არის მაგ ჩანასახში, ჩანასახის სახით ჩანს ეს. და მოდით ახლა კონკრეტულად აი სიტუაცია, რასაც გეგმავთ თქვენ ხვალისთვის. ვნახოთ აბა კონკრეტულად ის სიტუაცია, რასაც გეგმავთ თქვენ ხვალისთვის, რა შედეგს გამოიღებს, როგორი გრძნობთ თავს თქვენ ამ სიტუაციაში. ვნახოთ აბა კონკრეტულად ის სიტუაცია, რა შედეგს გამოიღებს. კონკრეტულად ის სიტუაცია, ჩემო კარგო. კონკრეტულად ის სიტუაცია თქვენ რასაც ელოდებით ხვალ. ხვალ თქვენ რასაც ელოდებით. ძალიან მართლაც არ მინდოდა აი ასეთი რაღაცა რომ ყოფილიყო, მაგრამ ეს ალბათ უნდა მოხდეს. ეს უნდა მოხდეს. ეს არის თქვენი როიტონ ბედი თუ რა ვიცი. აი ყოველ შემთხვევაში რაც ხდე, რაც მოხდა ხო აი აქამდე. რაც მომხდარა აქამდე ხო, ეს იმისი უკვე დასასრულია. ხდება ამისი გაწმენდა გესმის? ეს უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და გაუშვათ წარსულში. და მოდით ახლა აი ეს ყველაფერი რომ მოხდება, არც ისე სასიამოვნო თქვენთვის. არც ისე სასიამოვნო. და თქვენ გახართ ძალიან ძლიერად ამ სიტუაციასთან, აი ჩემო კარგო. ისიც ძალიან ძალიან გონივრულად ხვდებით ამ სიტუაციას და თითქოს შვებასაც იგრძნობთ, რომ ბოლოს-ბოლოს გადაწყდა. ბოლოს-ბოლოს გადაწყდა, რაც ამდენ ხანს გეფიქრებოდათ, რაც ამდენ ხანს იყო სასწორზე, სასწორის პინაზე. და ხანიკით იყო, ხანაკეთ იყო და როიტყვენ დაიღალეთ თქვენ, რომ აი როდის გადაწყდება? აი რაღაც აი ესე ფიქრობდით ხო, აი კარგა ხანია, ფიქრობ თქვენ როდის გადას, როდის დამთავრდება, როდის დამთავრდება? და სწორედაც ხვალ იწება აი ამისი დასასრული. შეიძლება ხვალ ძალიან ისე ხისტად დამთავრდეს ეს ყველაფერი და ხვალვე განთავისუფლდებით ამ ყველაფრისაგან. ანდა შეიძლება უახლოვეს დღეებში და თქვენ იგრძნობთ შვებას აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში, რასაც თქვენ აპირებთ ხვალ. არ აქვს მნიშვნელობა ამას პირადი საკითხები იქნება, ჯანმრთელობა იქნება, ბიზნესი, კარიერა თუ რა იქნება, კონკრეტულად რასაც თქვენ ხვალ აპირებთ. რაღაც უნდა დაასრულოთ, რაღაც ახალი უნდა დაიწყოთ. ახალი იწყება. შეიძლება ითქვას რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში ამ მიმართულებით. რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. აი ასე ვთქვათ, რაღაცა მთავრდება ხვალ და რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში.
მოდით ახლა ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ზოგადად ახლა ჩვენს ამ ულამაზეს ლენორმანის დასტას, რისი თქმა შეუძლია ხვალინდელ დღეზე. ზოგადად როგორი დღე იქნება ხვალინდელი დღე? როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ხვალინდელ დღეს, ოთხშაბათ დღეს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. ხვალინდელ დღეს როგორ ხედავს? ოთხშაბათ დღეს. თქვენს თვალწინ ავჩეხავ, თქვენს თვალწინ მოხდება აი ორაკულის დასტის აჩეხვა და თქვენს თვალწინ ამოვიღებ. ო, აბა როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს თქვენთვის? ხვალინდელ დღეს, აბა როგორ ხედავს? ზოგადად. აი ჩემო კარგო, ნახეთ, გზების გაყოფა. რაღაცას ემშვიდობებით თქვენ ხვალ. რაღაცას. მოდით ახლა ამან არ შეგაშინოთ, იმიტომ რომ ამ რაღაცასთან გაყოფა, ამ რაღაცასთან განშორებამ, ამ რაღაცასთან განშორებას მოყვება ახალი შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა კარგი იწყება თქვენგან, გესმით? რაც ჯერ არ იცით, ან შეიძლება იცით კიდევაც. აი მოდით ნახოთ, აბა აი ნახეთ, ეს თქვენ ამოხვედით, თქვენ გიხებათ ქალბატონს. ეს კიდევ თქვენი პარტნიორი უკვე დავრწმუნდი, რომ ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. სავარაუდოდ აქ მოხდება თქვენი გზების გაყრა ხვალ, ან ზოგადად აი ამ კვირაში, მაგრამ ხვალ დაიწყება უკვე ეს პროცესები, თქვენი გზების გაყრა სამწუხაროდ. კი ბატონო, აი ესეა ჩემო კარგო, აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ხვალინდელი დღისთვის. ეხლა ეს ინფორმაცია მიიღეთ თქვენთვის, როგორც აი თქვენ იქნებით შეიარაღებული ახლა ამ პროგნოზით, ხო, და გაფრთხილებული, რომ შეიძლება ასე მოხდეს. ეს არ არის აუცილებელი, რომ ყველასთან მიმართებაში რეზონირდეს. ის მიხვდება, ვისი ურთიერთობაც უკვე აი დასასრულისკენ მიდის, ვისედაც რეზონირდება, ის თვითონ იგრძნობს ამას. მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ ყველას მიმართებაში რეზონირდეს, გესმით? თუ კარგი ურთიერთობა გაქვთ, ეს არ შეგეხებათ თქვენ, ამიტომ არ ინერვიულოთ. ვისი ურთიერთობაც მიდის ბოლოსკენ, დასასრულისკენ, ხო? აი იმას შეეხება ეს, გესმით? ეხლა ვნახოთ, მე მაინტერესებს, არ მინდა რომ ასე ნეგატიურად დამთავრდეს ჩვენი დღევანდელი ეს საუბარი და მე აქ მინდა შევეკითხო, რა პერსპექტივა გაქვთ აი ვიზედაც, ვისაც ენიშნება დაუშვათ აი ეს ინფორმაცია, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ შეაჩეროთ, თქვენ დააკავოთ ეს პიროვნება და გადაარჩინოთ ეს ურთიერთობა? პერსპექტივას რას ხედავს, აბა? პერსპექტივას თუ ხედავს ორაკული, ვნახოთ, აბა ამოვიღოთ შუიდან. პერსპექტივა მაინტერესებს მე. პერსპექტივა. ჩემო კარგო, ნახეთ, პერსპექტივა არის. ესე იგი, რამდენადაც თვითონ საუბრის დროს სუ პირველი შეკითხვა რო დავსვი, ესე იგი, თქვენს ურთიერთობას აფუჭებს ერთი რაღაცა მხოლოდ, რომ ამ პიროვნებას არ უნდა ამ ურთიერთობის გახმაურება, გაბაზრება, ასე ვთქვათ და. ესე იგი, რა პრობლემაა, ვერ გავიგე, გაასაიდუმლეთ ეს ურთიერთობა და ქონდეთ ისე ურთიერთობა, არ შეიძლება? გამოასწორეთ ეს რაღაცა პრობლემა და ილაპარაკეთ ცოტა ამ ურთიერთობაზე, იმიტომ რომ არ მოსწონს ამ კაცს ესეთი ურთიერთობა, არ მოსწონს. აი ნახეთ, ეს გავლენიანი პიროვნება, მას არ მოსწონს ეს ამ ურთიერთობის გაბაზრება. თქვენ რაც უფრო იტყვენ ენას კბილს დააჭერთ ამ ურთიერთობაზე, უფრო მეც მოიგებთ ამ პიროვნებასთან. აი ნახეთ, გასაღებიც კი ჩანს ამ პიროვნებასთან ერთად, უფრო მეც მიაღწევთ. აი ნახეთ, პერსპექტივა გაქვთ თქვენ, რომ გამოასწოროთ ეს ურთიერთობა, გაქვთ პერსპექტივა. აი
ერთი წამით ისე გავაკეთებ, რომ აი ესეთი, ეს გავლენიანი პიროვნება საკმაოდ და ამას არაცხობს, რომ ესე იყოს გაბაზრებული ეს ურთიერთობა და ეს გაითვალისწინეთ. არის პერსპექტივა ჩემო კარგო, არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის განახლების, არის პერსპექტივა. იმიტომ რომ თვითონ როგორც აი ესეთ ურთიერთობაში ხო, ორივეს გაქვთ გრძნობები ერთმანეთის მიმართ. ორივეს. იმ პიროვნებას არ უნდა თქვენი მიტოვება. აი მოდით აბა შევეკითხოთ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ და აი ამით დავასრულოთ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ აბა. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამჯერად აი ესია. ამჯერად კი ბატონო, ესია ვიცით. აჰა, ესეც ვიცით. ფიქრობს. აი ახლა გეტყვით, გეტყვით საბოლოო პასუხს. როგორ მოიქცეს? არ იცის? და ფიქრობს გზების გაყრას. ფიქრობს, რომ თქვენთან ესა რა ქვია, თქვენთან გათიშოს ურთიერთობა, მაგრამ თვითონ აი კონკრეტულად ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს. ესე იგი, გრძნობები ჩანს ამჯერად ამ ეტაპზე, რომ ამ პიროვნებას, ეს პიროვნება ფიქრობს თქვენზე, ძალიან ენანება ამ ურთიერთობის დარღვევა, თქვენთან გასვლა თქვენგან, მაგრამ რაღაცა სიტუაცია მოითხოვს, რომ თქვენგან გავიდეს. ძალიან ენანებით, ა ბატონო, აი ენანებით ძალიან. და მისი გრძნობები, მისი მონატრება თქვენს მიმართ. ვაიმე, როგორ ჩანხართ, აი ისიც ამოვიდა თქვენ ჩანხართ. აი ჩემო კარგო, ნახეთ რა. აი ძალიან ამ პიროვნებას ძალიან ენანება ამ ურთიერთობის შეწყვეტა, ძალიან. ეს გაითვალისწინეთ. ესე იგი, რაც მოხდა, ესე იგი, რაც გითხარით, აი ეს არის ზუსტად. გასაიდუმლეთ ამ ეტაპზე ეს ურთიერთობა და მომავალში რა იქნება კიდევ, იმასაც ნახავთ რა. იმიტომ რომ ამ პიროვნებას აქვს თქვენს მიმართ გრძნობები, აქვს ნამდვილად. და აბა ნახოთ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, აბა ნახოთ. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა მაინტერესებს. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მოკლედ რა, მოკლედ გაფუჭებულია ეს ურთიერთობა, გაფუჭებულია ურთიერთობა. რაღაცა ბევრი უნდა ეღვაწოთ, ბევრი უნდა იმუშაოთ, რომ აღდგეს ეს ურთიერთობა. დაინახეთ ალბათ თქვენ თვითონაც, რამდენჯერაც დავსვი ეს შეკითხვა ურთიერთობის აღდგენასთან დაკავშირებით, აი ესეთი ძალიან ნეგატიური ინფორმაცია ამოდის. ვეცადე, ძალიან ვეცადე მთელი გული და სულით, მაგრამ კიდევ გეუნებით, ეს ყველაზე არ რეზონირდება. მიხვდება ის პიროვნება მიხვდება, ვისი ურთიერთობაც უკვე როიტყვიან წყალი აქვს შემდგარი, აი ესე რომელიც ბოლოში გადის. ის მიხვდება, რომ მასზე უფრო რეზონირდა და ვინც ახლა ამას უყურებს, არ არის აუცილებელი, რომ ყოველას მიმართებაში რეზონირდეს. თუ თქვენი ურთიერთობა სხვანაირად მიდის, არ რეზონირდება, მაგრამ თუ ასეთნაირად მიდის, მაშინ რეზონირდება, ხო, გესმით? აი ესეთი იყო ეს ოთხშაბათი დღის ორაკულის გაშლა. არ ვიცი ეს რატომ ამოვიდა მაინც და მაინც ასეთი ადამიანების მიმართ ესეთი ინფორმაცია, არ ვიცი, და რატომ არ გამახვილა ყურადღება ორაკულმა უფრო პოზიტიურ ენერგიებზე, არ ვიცი. მოკლედ პირადი ურთიერთობა ცოტა მსხვერვადი ამოვიდა ყვალინდელი დღისთვის. პროგნოზი ჩემო კარგებო, არ მიწყინოთ, ჩემი ბრალი ნამდვილად არ იყო.
მე ვეცადე ყველანაირად, რომ რაღაც ამომეყანა პოზიტიური რაღაც ინფორმაცია. ჩემი ბრალი არ არის ბოდიშს ვიხდი. აი ესეთი იყო ხვალინდელი დღის 4 შაბათი დღის პროგნოზი ლენორმანისგან. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ხოვნა, წარმატება და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, დავთქვათ დრო, საათი და პირადად თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს და იმ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს ინდივიდუალურად თქვენთვის პასუხებს და ამავე დროს თქვენ მიიღებთ იღბლიანი არკანების კომბინაციებს პირად საკითხებში, კარიერაში და ჯანმრთელობის მიმართულებით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზები, ექსპრეს პასუხები. მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, აი არ ვიცი საით არის აქეთ თუ აქეთ. ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ. მოწონების ღილაკზე გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული და მტკიცე ურთიერთობა და სხვრევადი ურთიერთობის აღდგენა. ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი პოზიტივით და დიპლომატიით და აი დიალოგური გზით, დიალოგის გზით გესმით, ქალს ბევრი რამე შეუძლია. ბევრი რამე. თავისი აი ქალური როიტყვენ ეშმაკობებით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე. ბედნიერი 4 შაბათი დღე ყოფილიყო ჩემო კარგებო. ხვალინდელი დღე 4 შაბათი დღე ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. და სულაც არ არის აუცილებელი, რომ ეს პროგნოზი ასრულდეს და მე ვისურვებდი, რომ განეიტრალებულიყოს რა ინფორმაციაც ამოვიდა. აი ეს ნეგატიური ინფორმაცია განეიტრალებულიყოს და არ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, ხომ გესმით? რომ არ რეზონირდეს. ღმერთმა დაგიფაროთ თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.